Ქვეყნის საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფის თანამშრომლების მასობრივი ვაქცინაციის პროცესი COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინებით გრძელდება. Როგორც დედაქალაქში, ასევე რეგიონებში არსებულ იმუნიზაციის ცენტრებში. Დედაქალაქში მდებარე ერთ-ერთ იმუნიზაციის ცენტრში ამჯერად შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურისა და ობიექტების დაცვის დეპარტამენტის თანამშრომლებს ვაქცინაცია ჩაუტარდათ. Სამინისტროს თანამშრომლების COVID-19 საწინააღმდეგო სხვადასხვა ვაქცინით აცრის პროცესს შინაგან საქმეთა სამინისტროს ჯანდაცვის სამსახურის და უწყებაში დასაქმებული ექიმები ახორციელებენ. Იმუნიზაციის ცენტრებში მოწყობილია ვაქცინაციის კაბინეტები, რომლებიც შესაბამისი სამედიცინო საშუალებებით არის აღჭურვილი. Რაც სრულიად უზრუნველყოფს ვაქცინაციის პროცესის და მისივე შემდგომი პერიოდის მეთვალყურეობის უსაფრთხო გარემოში ჩატარებას. Შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებს შეუძლიათ კვირის ნებისმიერ დღეს წინასწარი რეგისტრაციის გარეშე აიცრან როგორც ფაიზერის და სინოვაკის, ასევე სინოფარმის ვაქცინით. Შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების COVID-19 საწინააღმდეგო მასობრივი ვაქცინაციის პროცესი მთელი ქვეყნის მასშტაბით აქტიურად მიმდინარეობს. Ამ ეტაპზე სამინისტროს 20000-მდე თანამშრომელი უკვე ვაქცინირებულია. Შტაბით, როგორც მოგეხსენებათ, მიმდინარეობს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების ვაქცინაციის უწყვეტი პროცესი. Ამჟამად ვიმყოფებით ვალინგის იმუნიზაციის ცენტრში, სადაც მიმდინარეობს ვაქცინაცია შინაგან საქმეთა სამინისტროს ქვედანაყოფები მიმდინარეობენ აცრებს. Ამ ეტაპზე უკვე მეორე დოზით ვაქცინაცია მიმდინარეობს. პირველი დოზი შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების დიდი ნაწილია აცრილი. Ამ სივრცეშიც უზრუნველყოფილი აცრის პროცესის და აცრის შემდგომ მეთვალყურეობის პროცესის უსაფრთხო გარემოში ჩატარება. შინაგან საქმეთა სამინისტროს ობიექტების დაცვის დეპარტამენტის თანამშრომლები დღეს ავიცერებს მეორე დოზით. ყველა მოქალაქეს გაცნობრებულ კონდეს პანდემიის დასრულების ერთადერთი გზა ვაქცინაცია. მოუწოდებ ყველას ავიცრათ.